მოგესალმა ტიაჯიზე. ტომ ჰენქსმა შესანიშნავი კარიერის შექმნა შეძლო და იმსახურა უამრავი პრესტიჟული ჯილდო და მაყურებლის განსაკუთრებული სიყვარული. კინოში მისი დებიუტი 1980 წელს შედგა და დღემდე შემოქმედებითად აქტიურია. მე მასთან ვალში ვარ, თქვა ჰენქსმა მეუღლის შესახებ ერთ-ერთ ინტერვიუში. ცნობილია ისიც, რომ ცოლისადმი განსაკუთრებული სიყვარულისა და ერთგულების გამო ტომ ჰენქს მეგობრები ჰოლივუდში მთავარ მამაკაცს უწოდებენ. საკამათო ფილმში მონაწილეობასაც რიტა უოლსონის თხოვნით დათანხმდა. კრიტიკაც დაიმსახურა დადებითი შეფასებებით, თუმცა ეს ჰენქსის კარიერაში ბევრს არაფერს ცვლის. მაყურებელს მისი შესანიშნავი როლები და გარდასახვა კარგად ახსოვს და მსახიობს უამრავი გულშემატკივარი ხავს. ტომ ჰენქს რიტა უილსონი 16 წელს ასაკიდან მოსწონდა. გოგონა მან ფილმში ბრეიდის ოჯახი აღმოაჩინა და მასთან შეხვედრაზე ოცნებობდა. შეხვედრა მხოლოდ 10 წლის შემდეგ მოახერხა, მაგრამ ამ დროს ტომ ჰენქსი დაქორწინებული იყო და ორი შვილი ჰყავდა. ისინი 1988 წელს დაქორწინდნენ და მას შემდეგ ერთად არიან. ორი შვილი ჩეტი და რუმენი ხავთ. 35 წელზე მეტია დაქორწინებულები არიან და როგორც სახიობი ამბობს, მათი სიყვარული ყოველ წელს კიდე უფრო ძლიერდება. ერთადერთი რაზეც მე და რიტა ვჩხუბობთ არის ის, რომ თუ რომელს უფრო მეტად გვიყვარს მეორე, თუ მკითხავთ ასეთი ურთიერთობის საიდუმლოზე არ არსებობს. ჩვენი გრძნობები იმდენად ძლიერია, მიჭირს რიტას მხოლოდ ცოლი დავარქვა. ის ჩემთვის ცოლზე მეტია, მეგობარით, დედაც, საყვარელით, ჩემი ცხოვრება მის გარეშე ვერ წარმომიდგენია, ამბობს ტომ ჰენქსი. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.